2017 წლის 25 სექტემბერს საქართველოს სახალხო დამცველმა რეკომენდაციით მიმართა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობას და მოუწოდა კომუნალური გადასახადების დასაფარად ფინანსური დახმარება უსინათლო პირების მსგავსად მუნიციპალიტეტში მცხოვრები ყველა მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის გამოყოს. განმცხადებელი ორგანიზაცია „პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის“ მიუთითებდა, რომ ჭიათურის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან სოციალური დახმარების გაცემისა და მიღების წესის დამტკიცების შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 15 მარტის ნომერ 7 დადგენილების თანახმად მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე უსინათლო პირებზე გაიცემა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან სოციალური დახმარება კომუნალური გადასახადების გადახდის უზრუნველ საყოფად. სახალხო დამცველმა ჭიათურის გამგეობას ასევე მოუწოდა სოციალური პროგრამებით მოსარგებლეთა სამიზნე ჯგუფების განსაზღვრის კრიტერიუმები შეიმუშაოს თანასწორობის პრინციპზე დახტნობით. სოფელ გუნდაეცსა და ითხვისში გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. ნიგოზეთის ადმინისტრაციული ერთეულის სოფელ გუნდაეცში ბეტონის საფარი გზის 338 მეტრიან მონაკვეთზე დაიგო. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან 49.493 ლარით დაფინანსდა. სამშენებლო სამუშაოები დასრულდა ასევე ითხვისის ადმინისტრაციული ერთეულის გზის 250 მეტრიან მონაკვეთზე. პროექტის ღირებულება 38.547 ლარს შეადგენდა. სოფელ საირხეში საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია დასრულდა. განახლებული ბაღის აჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეებმა ოთარ ომიაძემ და გიორგი იაკობაშვილმა, ასევე საკრებულოში საირხის ადმინისტრაციული ერთეულის მაჟორიტარმა დეპუტატმა იაგო ბერიძემ მოინახულა. სამუშაოების ფარგლებში შენობას რეაბილიტაცია ჩაუტარდა, ასევე აღიჭურვა ახალი ინვენტარითა და ტექნიკით. საირხის საბავშვო ბაღში სასწავლო პროცესი 3 ოქტომბერს დაიწყება. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი დელეგაციასთან ერთად დღეს ოფიციალური ვიზიტით პორტუგალიის რესპუბლიკას ეწვია. საქართველოს პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში პორტუგალიის რესპუბლიკის პრეზიდენტს მარსელო რებელო დე სოუზას, პრემიერ-მინისტრ ანტონიო კოსტას და პორტუგალიის ეროვნული ასამბლეის პრეზიდენტს ედუარდო ფერო როდრიგეს შეხვდება. პრეზიდენტები პირისპირ და გაფართოებული ფორმატის შეხვედრების შემდეგ მედიისთვის ერთობლივ პრესკონფერენციას გამართავენ. საქართველოს პრეზიდენტი დელეგაციასთან ერთად პორტუგალიის კერძო სამეცნიერო ფონდ შამპალიმოს მოინახულებს, რომელიც ნეიროქირურგიის ონკოლოგიისა და კარდიოლოგიის სფეროში ბიოსამეცნიერო კვლევების მიმართულებით მუშაობს. საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტის კულტურული პროგრამის ფარგლებში პორტუგალიის უძველესი ხელოვნების ეროვნულ მუზეუმს და გრასას მონასტერს დაათვალიერებს, რომელშიც კეთევან დედოფლის წამების ამსახველ პანოს გახსნეს. კატალონიაში ჩატარებული რეფერენდუმის მონაწილეთა 90%-მა ესპანეთის შემადგენლობიდან გასვლას დაუჭირა მხარი. ამის შესახებ კატალონიის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ჟორდი ტურულმა განაცხადა. მისი თქმით, რეფერენდუმში მონაწილეობა 2 მილიონზე მეტმა ადამიანმა მიიღო, რაც ამომრჩეველთა სრული რაოდენობის 42.3%-ს შეადგენს. 2 მილიონმა ამომრჩეველმა მხარი რეგიონის ესპანეთის შემადგენლობიდან გასვლას დაუჭირა. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის მარიანო რახოის მიტკი კატალონიაში არა რეფერენდუმი, არამედ ინსცენირება ჩატარდა. მან არეულობასა და ძალადობრივ ქმედებებზე პასუხისმგებლობა ავტონომიის ხელმძღვანელობას დააგისრა. კატალონიაში რეფერენდუმი გუშინ ჩატარდა. მთელი დღის განმავლობაში პოლიცია ხმის მიცემის პროცედურას აფერხებდა. სამართალდამცველები საარჩევნო უბნებს ხურავდნენ და ყუთებისა და ბიულეტენების კონფისკაციას ახდენდნენ. კატალონიის სხვადასხვა ნაწილებში საპროტესტო აქციები გაიმართა. პოლიციამ ხელკეტები და რეზინის ტყვიები გამოიყენა. შეტაკებების შედეგად ბოლო მონაცემებით 800-მდე ადამიანი დაშავდა, მათ შორის 33 სამართალდამცველია. მედიასწავლება ღირსეული პასუხი 2017 აქტიურ ფაზაში გადავიდა. სენაკში მედიასწავლება ღირსეული პასუხი 2017-ის მონაწილეები მომზადების აქტიურ ეტაპზე გადავიდნენ. სწავლებაში ჩართულ 18 რეპორტიორს 2-დღიანი სალექციო კურსი უკვე ჩაუტარდა. კურსის მონაწილეებმა თვით გადარჩენის სწავლებაც გაიარეს. 30 სექტემბრიდან კი მედიასწავლების მონაწილეებს რეალობასთან მაქსიმალურად მიახლოებულ გარემოში კომპიუტერული სწავლება დაეწყოთ. სწავლების მონაწილეები აქტიური საინფორმაციო
ომის მოდელირების პროცესში 24 საათიან რეჟიმში არიან ჩართული. სწავლების კულმინაციური ბაზა მოგვიანებით ველზე გადაინაცვლებს, სადაც ქართველ რეპორტერებს ასევე მოდელირებულ კონვენციურ ომში პროფესიული საქმიანობის შესრულება მოუწევთ. მედიასწავლება ღირსეული პასუხი 2017 მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე უკვე მეორედ ხორციელდება. სწავლება სან ოქტომბერს დასრულდება. Australia აპირებს კოსმოსში სამი თანამგზავრი გაუშვას, რომლებიც მიგრანტები დატვირთულ გემებს აღმოაჩენენ და სამხედრო საზღვაო ფლოტის გემებს ქვეყნის საზღვრების დაცვას გაუადვილებენ. ამის შესახებ უცხოური მედია წერს. ავსტრალიის თავდაცვითი მრეწველობის მინისტრის კრისტოფერ პაინის თქმით, პროექტის ღირებულებამ 7.8 მილიონი დოლარი შეადგინა. სამი თანამგზავრის შექმნაში მონაწილეობას სკარბენაში მდებარე ახალი სამხრეთ უელსის უნივერსიტეტის სპეციალისტები მიიღებენ. მისი თქმით, თანამგზავრიდან გადმოცემული მონაცემებით სამხედრო თვითმფრინავების მიგრანტები დატვირთული გემების და ნავების აღმოჩენაში დაეხმარება. ჩვენ უნდა აღმოაჩინოთ ნებისმიერი გემი, რომელიც ავსტრალიის ტერიტორიულ წყლებში დაცურავს, მანამ სანამ ის საფრთხეს შეგვიქმნის, განაცხადა პაინმა. პირველი თანამგზავრის გაშვება 2018 წელს, ხოლო დანარჩენი ორის 2019 წელს მოხდება. 4 ოქტომბრამდე საქართველოში არამდგრადი წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი. გარემოს ეროვნული სააგენტოს მოკლევადიანი პროგნოზების სამმართველოს უფროსის დოდო გვაზავას ცნობით, დასავლეთ საქართველოში ცივი ჰაერის მასების გავრცელება მოხდება, რის გამოც დღისით ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა არსებულთან შედარებით დაიკლებს. 2-3 ოქტომბერს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე წვიმაა მოსალოდნელი, ზოგან ძლიერი. ამასთან სტეფანწმინდაში, ყაზბეგში, ჯურის უღელტეხილზე ღამით შესაძლოა იყოს თოვლჭყაფი. დასავლეთ საქართველოს დაბლობში დღისით ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 13-18 გრადუსი იქნება, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოს ბარში დღისით 13-16 გრადუსი.